Premier ministre Mairakli Gharibashvilma 3 მაისს ქუთაისში საარჩევნო კამპანიის აქციაზე იმერეთის რეგიონის მუნიციპალიტეტებში ქართული ოცნების გამგებლობის კანდიდატები წარადგინა. მათ შორის ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებლობის კანდიდატი რობიზონ გვენეტაძე, რომელიც ამჟამად ქართული ოცნების ტყიბულის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეა. წინარ საარჩევნო კამპანიის აქციაზე იმ დღეს კანდიდატის მხარდასაჭერად ტყიბულიდან 400-მდე ადამიანი წავიდა. ქართული ოცნების მხრიდან ჩემი კანდიდატურის დასახელება გამგებლად Sari uzar mazari dört. Uzar mazari bakırız görüldü. Ta uzar mazari doba. Onu saç uza kamaslıyor. Sapatı yok. İs momenti çıro. Am martol, tüit martol obis. İstoriye şi. İnü ile tıktıko pirda bir ütesik arçeva kamgebiliş. Es erdugari. Şefasebe ya çemi kavlili çoğra bizde çemi. დამოკიდებულების ქალაქის მიმართ. ქალაქის მიმართ, რომელმაც აბსოლუტურად ყველაფერი გააკეთა ჩემთვის. საშუალო განათლება მომცა, მუსიკალური განათლება მომცა, უმაღლესი განათლება მომცა და ფაქტიურად მე ქალაქის წინაშე ვალში ვარ და ჩემი გამოცდილების გამოუყენებლობა ქალაქის განვითარებისათვის ეს ჩემისგან ძალიან უმადური საქმე იქნება. Ამიტომ სანამ ჩამოვიდოდი, ძალიან ბევრი არ ვფიქრია, მაგრამ ვიფიქრე ბევრი იმ პრობლემებზე, რომელიც ქალაქს აქვს. ჩემის აზრით, მაინც ქალაქი, მეშახტე ქალაქია და მე მახსოვს ქალაქი, რომელიც ძალიან კორუფცია იყო, ძალიან თუბდა და ჩქეფცა ცხოვრება და ნახე ქალაქი მიძინებული შეთნახავს გარს. გაღვიძება უნდა ქალაქს, ქალაქის იერსახეს უნდა აბსოლუტურად შეცხობა. Ძველი იერსახე დაუბრუნოთ, ძველი დიდება დაუბრუნოთ. მე მინდოდა ისიც მეტყვა, რომ მეშახტის შრომა ჯეროვნად უნდა იყოს დაფასებული და მე როგორც მეშახტეშვილი და სამთო ინჟინერი ამ საქმეში მესმის, როგორ უნდა გაიწეროს, როგორ უნდა შეფასდეს, როგორ უნდა დაფასდეს მათი შრომა და ჩემი აქ ჩამოსვლის მიზეზიც ერთ-ერთი მეშახტეების გვეთითქმაა. რაც შეეხება ინფრასტრუქტურას, პირველ რიგში ალბათ ეს ქალაქი ძალიან ახლოსა ეკოლოგიურ კატასტროფას თუ არადგით დიდი პრობლემა აქვს ეკოლოგიურ თვალსაზრისით და პირველ რიგში ალბათ ეს არის მოსაგვარებელი რომ ცხოვრების განმავლობაში დაგროვილი ქუჩიკანი რომელიცაც თითქმის მოდებულია მთელ ქალაქს და უბრალოდ ელემენტარულად ცხოვრების საშუალებას არ აძლევს ადამიანებს პირველ რიგში ეს უნდა დავშვათ ესეთქი როგორმე გათავისუფლდეთ ქუჩიკანისაგან საშიშროება ქალაქს ქვედატრიბუს განსაკუთრებით დატბორის უხმების პერიოდში კალაპოტის მთლიანად სავსეან ნარეცხი, ნახშირის ნარეცხით, ასევე სავსეან წყალსაცავი და პირველ რიგში ეს საკითხები მოსაგვარებელია. მათ შორის მე მოყვება მას სიფხაზღის პრობლემა, ქალაქს კანალიზაციის განსხვავებულობები არ აქვს და ბევრი ისეთი პრობლემა, რომელსაც ჩვენ უნდა შევეჭიდოთ გამარჯვების შემთხვევაში დავძრავთ აბსოლუტურად ყველა ინფრასტრუქტურულ პროექტს, რაც კი დავაპირისპირეს სამინისტრო და ჩვენი ინიციატივებიც იქნება, რომ რაც სუსტი ადგილია ქალაქს, ის აუცილებლად გავაძლიერებთ.